მოგესალმებით, მეგობრებო, დაგიბრუნდით კიდევ ერთი Cointiply-ის ვიდეოთი. Cointiply-ზე არის ახალი აპდეითი, ნუ აპდეითისავით რაღაცა არის, ანუ აი ეს, New Cointiply Arena Battles, რაც არის ძალიან მაგარი, რასაც ამ ვიდეოში აგიხსნით თავიდან ბოლომდე, როგორ შეიძლება აქ გაწერინება და საღმაოდ დიდი ფულის შოვნა აქედან თუ გაგვიმართლებს და თუ გავალთ ფინალში და ასე შემდეგ. მაგრამ იქამდე მინდა რომ გითხრათ, რომ გამოიწეროთ არხი, იმიტომ რომ ხალხი, ანუ უყურებს აშკარად, მაგრამ ბევრს გამოწერილი არ აქვს. ასე რომ ძალიან გთხოვთ რომ არხი გამოიწეროთ და დალაიქოთ ვიდეობები და დამიწეროთ კომენტარებში თუ რამე გინდათ კიდე. აი მაგალითად დღეს ვიღაცამ დამიწერო კლიპ კლუბზე მქონდა რაღაცა ფულის გამოტანის პრობლემაო და კლიპ კლუბი ახალი აპლიკაცია მეთვითონაც გავიგი აქედან და გადმოვიწერ და იმაზე ვიდეო გავაკეთე. ასე რომ თუ გინდათ რომ ესეთი ვიდეოები დავდოთ და რამე კითხვები გქონთ რამე იმაზე რა ქვია საიტზე ან აპლიკაციაზე რამე საერთოდ დაწერეთ კომენტარებში. კარგი, მოდი დავიწყოთ ახლა ჩვენი Cointiply Arena Battles განხილვა და მეც უნდა ვიყიდო ახლა ჩემპიონი და ასე შემდეგ. აი ახლა მაგ აქ სადღაც 4-60 დოლარის ექვივალენტი კოინები, რომელიც არის Cointiply-ზე. Ну Cointiply თუ არის რა არის განხილვის ვიდეოებს, განხილვის ვიდეოს დავტოვებ აუცილებლად ქვემოთ აღწერაში, გადადეთ და ნახეთ აუცილებლად ძალიან მარტივი რაღაცა არის, აფერ ტვინიჭილო არის, ახლა დიდი ბევრი რაღაცები კი მოჩანს აქ რაღაცა. ო რა ამბავი ეს, მაგრამ არა, ადვილი არის ნემბლში ძალიან. და არის ერთ-ერთი საუკეთესო აპლიკაცია ჩემი აზრით, საიდანაც ფულის ანუ კოინების და თუნდაც მე ფულის გამოტანაც და გაკეთებაც შეიძლება უფასოდ. კარგი, მოდი დავიწყოთ ახლა არენის განხილვა. არენაში 20 როცა გადადიხართ, აი აქ აწერია, აი ეს არის პრიზი, 230 მილიონი კოინი არის, რაც არისო რამდენი არის? ეს არის 2300 დოლარის ეკვივალენტი, ხო? თუ მეტი არის. ხო, აი რა მნიშვნელობა აქვს? ანუ საკმაოდ დიდ ფულზე არის საუბარი. დარჩენილი არის 5 დღე და 3 საათი. სანამ მოხდება მთავარი ბეთლი. მთავარი ბეთლი როგორ რაღაც ახლა. მთელი ანუ სოფლიოში ვისაც აქ ესენი შეძენილი, აი ხო ხედავთ აი რომ მაგალითად აი აქ რიეთი სკორ აი რამდენად იშვიათი არის, ანუ ამდენ ადამიანს აქ შეძენილი, ანუ აი ამ ნაწილს აქ შეძენილი სულ ამ 8000-ზე და ასე შემდეგ მე მოყვება და მოყვება. ქვემოთ არის ახლა ესეთი ქარაქტერი, რომელსაც აქ ძალიან მაგარი სტატისტიკა, 60 ლაქი აქვს, 30 პაუერი, 78 HP, 80 ენერგია და 88 agility. სწორედ ამიტომ მინდა რომ ვიყიდო ერთი ეს უეჭველი, ანუ ახლა როგორ რაღაც ხდება, ყიდლობ ამ მეებს, რა ქვია, ჩემპიონებს და მე ამ ჩემპიონების დახმარებით საბოლოოდ რა თვის ბოლოს არის ხოლმე, თუ თვის დასაწყისში თუ თვის ბოლოს და აღარ მახსოვს მეებში ეწერა, მაგრამ რა მნიშვნელობა აქვს 1-2 დღე აფეი არ არის. თვის ბოლოებში არის შეტაკება, სულ ყველასი ვაფშე ვისაც ნაყიდი აქვს და რაღაცა და ანუ ვინც გამარჯვებს მე ის იქნება სათავეში და ის მიიღებს დიდ პრიზს. აი ამ ანუ აი ამ ჯილდოდან რა ამ რამდენი მილიონი 23 მილიონი კოინი როარი მაქედა. კაი, მოდი ვიყიოთ ახლა, მეც ახლა ესა 46000 კოინი შეგროვებული მაქვს, რაღაცა ჩემით შეგროვე, ანუ ძალიან მარტივი არის, რაღაც 3 კვირა დამჭირდა თუ 4 კვირა მე მგონი. მოდი ვიყიოთ ახლა ეს ქარაქტერი და აი აქ ხდება გაზლიერება, აი რატო არ მიხსნის კაც. ანუ ყოველ 1000 კოინზე თუ გავაძლიერებთ, იმას მოგცემს რა ქვია, ანუ 2 ლეველს უმატებს, რაც კაი არის ჩემი აზრით. მოდი კიდე გავაძლიეროთ, აი ნახე, მოემატა 2 ლეველი. აა ხარ ხდება. მოდი მეგობრებო, თქვენ ვართ და გაღალოთ ახლა, ანუ ესე დავიწყე ამის გაძლიერებას და მე საბოლოოდ ანუ ნახოთ რამ ხელაზე ავალთ და რამდენ ლეველზე ვიქნებით. აი მეგობრებო, დაგიბრუნდით, ბოლო ერთი გაძლიერებაც დამჩა და თურმე რაღაც ლეველს როაცდე, მე უკვე მესამე, ანუ სამ იმას აკეთებს, რა ქვია, ანუ სამჯერ აძლიერებს. ანუ ეს არ ვიცი რის მე არის. აა მესამე ლეველს რო გიმატებს რა, მაგრამ ანუ აშკარაა რომ ჯერ 2 ლეველს მიმატებდა, ეხლა მესამე ლეველს მიმატებს. ასე რომ ანუ კაი არის ძალიან. ეხლა ამ ვიდეოს დავდებ. იმამდე რა ქვია, ბათლამ დარჩენილი არის 5 დღე და 3 საათი. დღეს არის 26, ხო? დღეს არის 26. ანუ 1 2 3 4 5 და ალბათ 2-ში ან 3-ში უკვე მორჩება ეს ბათლები და გავიგებთ ზუსტად თუ მოვიგებ რამეს, იმიტომ რომ ანუ მე მგონი ხა ერთი გმირთ არ მგონია რომ რამე დიდი გამომივიდეს, მაგრამ ნახოთ მაინც რა, ეხა კიდე ფული უნდა გადმოვიტანო კრიპტო და ბრაუზერიდან, აი ამიდან რა. აი აქედან და სადღაც ესეც 44 ცენტის არის და ანუ ამას რო გადმოვიტან, მე კიდე გავაძლიერებ ჩემი მასა, სადღაც ალბათ ამ 5 დღეში ერთი 100 ლეველამდე ავიყვან ალბათ მინიმუმ რა. და მე ამით ვნახოთ ერთად თუ რამეს მოვიგებ ამის ვიდეოსაც აუცილებლად დავდებ.
რა ვიცი, კარგით, მეგობრებო, შემდეგ შეხვედრამდე. არ დაგავიწყოთ, რომ გამოიწეროთ არხი, როგორც გთხოვეთ დასაწყისში, იმიტომ რომ ბევრი ვიყურებს და ჯერ 420 გამომ 420 გამომწერზე ვარ თუ რაღაცა ეგეთი. დალაიქეთ ვიდეო და თუ რამე გაინტერესებთ ამ ვიდეოში ან სხვა აპლიკაციებზე, რომელიც ამ გაკეთებული, და მიკომენტარეთ აუცილებლად და რავი, ყველაფერზე შევეცდები რომ პასუხი გაგცეთ. შევხვდებით შემდეგ ვიდეოში, ნახვამდის.